მიიღებს სერიოზულ გადაწყვეტილებას? სერიოზული გადაწყვეტილება რა მოგახსენო. შენთან ურთიერთობა კი უნდა ამ ადამიანს სერიოზულად, მაგრამ რატო ვერ თანხმდებით არ ვიცი. იმას სხვანაირად ესმის, შენ სხვანაირად გესმის და სერიოზული გადაწყვეტილება არ გამოდის თქვენ ორ შორის, იმიტომ რომ ორივე ხართ რაღაცნაირად უკვე დაძაბული. და ეს სერიოზულობა უკვე რაღაცა თქვენი ხასიათით არის გაფუჭებული ორივეს ხასიათით, ამიტომ მიიღებს თუ არა გადაწყვეტილებას, ის თავის პოზიციაზეა, შენ შენს პოზიციაზე ხარ. მაგრამ შეთანხმება მაინც მოხდება. შეთანხმება მაინც მოხდება, თუმცა ყველაფერი უცვლელი დარჩება, რასაც გადაწყვეტილება ქვია, მაგრამ თქვენ შორის რო აი ეს წრე, ემოციური წრე, იგი ტოქსიკურიც, ნორმალურიც, არეულიც, ვნებაც, ყველაფერი არის შერეული, ეს უცვლელია.